თბილისის საქალაქო სასამართლო ირაკლი ოქრუაშვილის აღკვეთის ღონისძიების შეფარდების საკითხზე იმსჯელებს. ოქრუაშვილი პარლამენტის საგამოძიებო კომიტეტის სხდომაზე დაბარების მიუხედავად არ გამოცხადდა. მას ბრალი წარედგინა. პროკურატურა ირაკლი ოქრუაშვილისთვის 20,000 ლარიან გირაოს ითხოვს. დაცვის მხარე შუამდგომლობას არ ეთანხმება. თავისუფლება არ იზომება არც 20,000 ლარად, არც 50,000 ლარად, არც საზღვრისკვეთის აკრძალვით. თავისუფლებას აქვს სხვა ფასი, მაგრამ ის ამას ვეღარ გაიგებს ვეღარადროს. ერთში სიარულის ასაკიდან დიდი ხანია გამოვედი, გითხარი. ბატონო, თქვენ თქვით, რომ გირაოს გადახდას გირჩევიათ წახვიდეთ ციხეში. შეიძლება ასეც მოვიცეთ და არ გადავიდეთ. ჩვეულებრივი ცირკი არანაირი საგამოძიებო კომისია არ არსებობს, როგორც საქართველოს პარლამენტი არ ყავს. თუ რამის გამოძიება უნდა და 15 წლიანი ხანდაზმულობის შუა და ყველა საქმეზე გასული, აქამდე გამოეძიებინა. ბუზდა რომაკიძის საქმეზე ხორობითი გაკვეთილები აქვს თუ გამეორება ცოდნისზე და არ ვიცი. სასამართლოში იხილება ეს საქმე 6 წელია, მე აქ დავდივარ ამ საქმეზე, როცა დამთავრდება, მაშინ დამთავრდება. ოქრუაშვილსაც არაფერი აქვს სათქმელი ისევე როგორც სხვა ადამიანებს, რომლებიც განასახიერებენ წინა რეჟიმს, შესაბამისად ბუნებრივია, რომ მათ ეშინიათ საგამოძიებო კომისიის სხდომებზე დასწრება. აბსოლუტურად ლოგიკურია. ხო, უამრავი დანაშაული აქვს ამ ადამიანებს ჩადენილი, შესაბამისად ეშინიათ გამოცხადება იმ პროცესზე, სადაც მოხდება მათი მხილება.